Vedatçı utsna orik bodayı bada. Şina ut çavuz orit tavi sami gorida. Otçı tuvali aksı pozat gilabriyo masahali de guariçe uçies otçı tuvala sam koraşvili. Akla da bade bolu utsna orit çavuli dede marmik ara normali orishem. Çavuç garık abe biz ojakşı muhtemetsinere beyan bobendrom. Asa tipakta bi bolu dos gazak utrabi gakşirde eksperte beyamız klimat orit rulle be bide garemos radiyatsiyoli de abinzure betxsniye. Tabii Vasil Çarkava ამბობს რომ ასეთი რამ ჯერ არასდროს უნახავს. Ოჯახის უფროსი, რომელმაც მშობიარობა მიიღო, ადრე ფერმის ბრიგადირი იყო. ოთხ თვალა სამყურაშვილი, ახალ დაბადებულ სახელი და გვარი სოფელმა შეურჩია და მისი ნახვაც ნახევარმა სოფელმა უკვე მოასწრო. Ერთი 300-400 კაცი მოსულის, ყველა დადეს. არა, ვის არის, ყველა გაოცებულია. თითქოს 80 წლის კაცი მოსულა, არ ნახია კიდე რაღაცები, ყველა გაოცებული. Movedi de kaotçabuli bitkevar be, rana irat sami kuri, otki tvali ori tavi. Ახალ დაბადებული ხბო სუნთქავს ორივე პირიდან და სინქრონულად ამოძრავებს სამივე ყურს. უცნაური ხბო დედამ არ მიიკარა, ამიტომ ოთხ თვალა სამყურაშვილი ჩარკავების სახლში იზრდება. Მთელი ღამეები იმაში მყავს, სითბოში. Საათობით ვაჭმებ მე თავისი დედის რძეს, ყოველ სამ საათში ვაჭმებ. Bunda asıl tütün atık tünöz rotaşıya imaj ve bapı hepsi